ჩამოტვირთი აპლიკაცია STV-ჟენი. უყურე, უსმინე, წაიკითხე. თქვენ უყურებთ STV-ს, ეთერშია გადაცემა აქტუალური თემა. მე მედია ცხოვრებაძე ვარ. გამარჯობა. მინისტრთა კაბინეტი სამი კვირით და ქვეყანა მორიგი სამთავრობო ცვლილებების მოლოდინში. საქართველოს დროებითი მთავრობა და ახალი პრემიერ-მინისტრი ჰყავს. მამუკა ბახტაძე მთავრობის ადმინისტრაციაში ოფიციალურად უკვე შეუდგა მუშაობას. ახალმა პრემიერმა დროებითი მინისტრების დანიშვნის ბრძანებასაც მოაწერა უკვე ხელი. მთავრობის ჯერჯერობით იმავე შემადგენლობას სამი გაუქმებული სამინისტროს ხელმძღვანელის გამოკლებით საპარლამენტო უმრავლესობამ 20 ივნის გამოუცხადა ნდობა. მთავრობის ეს გუნდი, როგორც ბახტაძე აცხადებს, დაახლოებით 3 კვირა იმუშავებს. ამ ხნის განმავლობაში მთავრობის შესახებ კანონში სამინისტროების 14-დან 11-მდე შემცირების შესახებ ცვლილებები უნდა შევიდეს. ამის შემდეგ ახალი პრემიერი პარლამენტს მინისტრთა კაბინეტის განახლებულ შემადგენლობას წარუდგენს. რამდენად განახლებული იქნება მინისტრთა ახალი კაბინეტი და რა გუნდით გეგმავს ბახტაძე ქვეყანაში სიღარიბესთან ბრძოლას და ეკონომიკის გაჯანსაღებას ჯერჯერობით უცნობია. თუმცა მანამდე ახალმა პრემიერმა პარლამენტში გამოსვლისას ძირითადი პრიორიტეტები წარადგინა. მცირე მთავრობის მოდელი, დაზოგილი თანხების სოციალურ პროგრამებზე მიმართვა, ახალი საბაჟო და საგადასახადო კოდექსის შექმნა, 2000 წლამდე საგადასახადო დავალიანებების ჩამოწერა, მცირე და საშუალო ბიზნესის ახალისება, განათლება და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ახალი პრემიერის თქმით, სიღარიბე ქვეყნის ეკონომიკის მთავარი გამოწვევაა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის რეფორმა, რომელიც უკავშირდება საგადასახადო დოკუმენტების გაერთიანებას, ის რეფორმა, რომელიც უკავშირდება დღგ-ს გადასახადს, თუ როგორ მოხდება მისი ადმინისტრირება, უზრუნველყოფს სწორედ ამას, რომ მცირე მეწარმეებს აღარ ექნებათ ბარიერი იმისთვის, რომ წვდომა ჰქონდეთ უფრო დიდ ბაზარზე. 150 კაციან პარლამენტში დროებით მთავრობას ნდობა მხოლოდ მმართველი გუნდის 99 დეპუტატმა გამოუცხადა. უმრავლესობა აცხადებს, რომ ახალი პრემიერის სამთავრობო პროგრამა ქვეყნის ყველა მთავარ გამოწვევას პასუხობს. ძალიან მწვავე და კრიტიკულია ოპოზიცია და ბახტაძის მიერ წარმოდგენილი ინიციატივებიდან მის გარკვეულ პუნქტებს ქვეყნისთვის საზიანოდაც კი მიიჩნევს. ოპოზიციის თქმით, მაშინ როდესაც ხელისუფლება კვირიკაშვილის გადადგომის მიზეზად სიღარიბეს ასახელებს, ბახტაძე მის მოსაგვარებლად რეალურს არაფერს თავაზობს საზოგადოებას. სამი ოპოზიციური ფრაქციიდან პარლამენტში ახალ მთავრობას არც ერთმა დაუჭირა მხარი, მათ შორის არც პატრიოტთა ალიანსმა. დროებით მთავრობას ჩვენ ნდობას ვერ გამოუცხადებთ და არ გამოუცხადებთ. თქვენ თვითონ არენდობით ამ მთავრობას და ჩვენ როგორ უნდა დაუჭიროთ მხარი, თქვენ თვითონ აპირებთ ნდობა კარგი გაგებით. თქვენ თვითონ აპირებთ მთავრობაში ცვლილებების განხორციელებას. ამიტომ ამ დროებით ფორმალურ მთავრობაზე პასუხისმგებლობა აიღოს უმრავლესობა. გაცილებით უფრო კრიტიკული იყო ახალი პრემიერის მიმართ ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა. მათი ერთ-ერთი მთავარი კითხვა იყო, დარჩებიან თუ არა თანამდებობაზე შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია და იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი. თქვენი პოლიტიკური შეფასება როგორია? ამ პერიოდის განმავლობაში იყო ჩავარდნები რეაგირებაში ან თუნდაც ქმედებებში ამ უწყებაში? ის რაც დადგა, ეს არ იყო საზოგადოების ინტერესი, ანუ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გამოძიება უნდა დაადგინოს მათ შორის თქვენი მონაწილეობით, რა იყო შეცდომა და რა არ იყო, მაგრამ სისტემური ანალიზის თვალსაზრისით, როდესაც პოლიტიკური სისტემა მსგავს პრობლემაზე აკეთებს ასეთ რეაქციას, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის ძალიან მაღალი ფასეულობების მატარებელი სისტემა. ასევე მარტივი კითხვა. თქვენ რო ეხლა რამდენიმე კვირაში წარმოადგენთ მთავრობას, ეს ორი მინისტრი, რომელიც იმ პერიოდში ხელმძღვანელობდა უწყებებს. ხელმძღვანელობაში შინაგან საქმეთა მინისტრო გასაგებია, პროკურატურაში გულისხმობ ამ დროში ქალბატონ წულუკიანს ორი ასე ვთქვათ ზედამხედველებს. იქნება თუ არა წარმოდგენილი ორ კვირაში, უბრალოდ რო ვიცოდეთ წინასწარ. არ ვაპირებ ახლა ამ კითხვაზე პასუხი გაგცეთ, თუ ვინ იქნება იმ მთავრობაში წარმოდგენილი, რომელსაც 2 ან 3 კვირაში ჩვენ წარმოვადგენთ. ეს ნამდვილად არასერიოზული იქნება. მეტი რა უნდა გააკეთოს იუსტიციის მინისტრმა იმისთვის, რომ თქვენ კაბინეტში აღარ უნდა იყოს. ან მეტი რა უნდა გააფუჭოს და ეს რაც ჩამოგითვალეთ, ნამდვილად მოხერხება უნდა ამ ყველაფრის გაკეთებას, როგორც გნებავთ, ისე შევატყილოთ, რა უნდა გააკეთოს ან რა უნდა გააფუჭოს, ამაზე უარესი რა უნდა ქნას, რომ აღარ იყოს თქვენ კაბინეტში.
მამუკა ბახტაძის განცხადებით, ქვეყნის ეკონომიკის მთავარი გამოწვევა სიღარიბეა, თუმცა ქვეყანაში ბოლო დროს და ახლა უკვე პარლამენტში განვითარებულ მოვლენებსაც თუ გავითვალისწინებთ, ალბათ ბახტაძის სამთავრობო გუნდის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სწორედ იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი იქნება. იუსტიციის მინისტრთან კითხვები თავის დროზე სამსახურიდან დათხოვნილ ანას უბელიანსა და თამას ახობაძესაც ჰქონდათ, რომლებიც მიუხედავად სასამართლოს გადაწყვეტილებისა სამსახურში დღემდე აღდგენილნი არ არიან. უბელიანი, ბატონი ახობაძე, როგორც კი სახსრულებო ფურცელი შემოვიდა, იყვნენ მიწვეული სახსრულების ბიუროში და მათ დაიწყეს ვაჭრობა ფულზე. და თქვენს რომ მოგვეცით უფრო მეტი ფული, მოიხადეთ ბოდიში და აღვასრულებთ. ვიტყვითო, დიახ, ფულზე ვაჭრობა იყო. სამარცხვინო, ეს არის ფული, ეს არის ფული. ეს არის ფული, ის ვაჭრობია. როგორ არ გასხვენ? ეს არის ფული, არ მოხდა ფულის მისუფლება. ეს არის ფული, არა ფულზე დაიწყო ვაჭრობაო და როგორ ეხა? ეს არის ფული. ხალბატონო მინისტრო, ეს არის ფული. ამის შემდეგ ჩვენ მაინც დავიწყეთ აღსრულება ამ ორი გადაწყვეტილების და ამჟამად გვაქვს სახეზე შემდეგი მდგომარეობა. არ დაუწყებ, წამოვაგე ფურცელს, ბოდიშის თანახმა ვიყავი. ბოდიშის მოხდაზე თანახმა ვიყავი. მათ ხო არა მინისტრი ეს? ეს არის ტყუილი, მინისტრი გააჩვენ ტყუილს თუ ლაპარაკ. მენი გააწინაურეთ მას შემდეგ რაც გადაწყვეტილება ჩვენ იყო უკვე მიღებული და მოგებული ქონდეთ. ტყუილი, როგორ თქვენი? ფულზე ვაჭრობა თამაზახობაზე არასდროს არ დაუწყია. თამაზახობაზე თანახმა იყო ვერ აღდგენის შემთხვევაში ოფიციალური ბოდიშიც კი მიეღო. ბოდიშის მოხდაც კი არ უნდა იუსტიციის მინისტროს იმის ნაცვლად რომ 4 წელი იმისათვის 4 წელი მაწვალა იმისთვის ჩემი უფლებები აღმედგინა. ფულზე ვაჭრობა თამას არ დაუწყია. ფული მათ რა თქმა უნდა გარიგების შემთხვევაში იყო მათი წინადადება რომელსაც ჩვენ არ დავთანხმდით. მე იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრმა შემომთავაზა 65,000 ლარი ნაცვლად იმის რომ ვარ იმეთქო აღდგენაზე. რადგან არ დავთანხმდი. სასამართლო არ არის აღსრულებული გადაწყვეტილება. თუ არ აღსრულდება ნიშნულობა არ აქვს მე რა მოვიგე და რა წავაგე. ოფიციალური ბოდიში მოეხადათ სამინისტროს სახელით, სადაც ისინი დაადასტურებდნენ რომ ჩვენი უფლებები ნამდვილად შეილახა და სამინისტრო ამას აღიარებს. ამაზეც უარი გვითხრეს. აი ახლა ამის შემდეგ რომ ბედავს ეს ხალი და იზახის რა თურმე ჩვენ ფულზე ვაჭრობთ, არის იმდენად სამარცხვინო. არ ვიცი. შეინარჩუნებს თუ არა წულუკიანი პოსტს მინისტრთა ახალ კაბინეტში, სადაც ცვლილებების შემდეგ იუსტიციის მინისტრი უკვე სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ხელმძღვანელობასაც შეითავსებს, ჯერჯერობით უცნობია. როგორც მართველი გუნდი აცხადებს, მინისტრთა კაბინეტის ფორმირებასთან დაკავშირებით კონსულტაციებში ბიძინა ივანიშვილი იქნება ჩართული. რას გადაწყვეტს ივანიშვილი? სამკვირაში უნდა გახდეს ცნობილი. თავად წულუკიანი არაფერს აკონკრეტებს, თუმცა აცხადებს, რომ თანამდებობის გარეშე იგი გაცილებით უფრო ძლიერი და საშიში იქნება ოპონენტებისთვის. ახალ შემადგენლობაში მე ვიქნები თუ არ ვიქნები, ეს არის ჩემთვის აბსოლუტურად სულ ერთი. მე მინდა იმ ადამიანებს, ვინც ამ კითხვას სვამენ, ვუთხრა. ახალ შემადგენლობაში თუ არ ვიქნები, მე ვიქნები გარეთ. მე მექნება გაცილებით უფრო დიდი თავისუფლება პოლიტიკურ ასპარეზში, ჩემს გამონათქვამებში, ჩემს პოზიციებში და გარეთაც, ნუ რა ვიცი, ნუ ექნება ილუზია, ვიქნები ქართული ოცნების გუნდის მხარდამჭერი, მათი თანამებრძოლი, ვიქნები შიგნით თუ ვიქნები გარეთ. ამიტომ ოპონენტებისთვის ჩემი შიგნით თუ გარეთ ყოფნით დიდი არაფერი არ იცვლება, მე პირიქით გარეთ უფრო თავისუფალი, მოქმედი პირი ვიქნები, უფრო ძლიერი, რადგან სტატუსი არ მექნება და უფრო შემტევი კიდევ უფრო, რადგან მე ვფიქრობ, რომ ამ ქვეყანას უფრო სერიოზული და ძლიერი ოპოზიცია ჭირდება. დროებითი ანუ ტექნიკური მთავრობა, რომელსაც მანდატი 3 კვირით აქვს მიცემული. ჯერჯერობით ყველა თანამდებობას ინარჩუნებს და დროებითი საქმიანობით არის დაკავებული. რა იქნება შემდეგ? რამდენად ჯდება კონსტიტუციურ ჩარჩოებში ეს ყველაფერი და რატომ დასჭირდა მმართველ გუნდს ამ ნაბიჯზე წასვლა? აქტუალური თემის შეკითხვებს კონსტიტუციონალისტი კოტე ჩოკორაია პასუხობს. ეს არის მთავრობა, რომელიც ქვეყანას ეყოლება დაახლოებით 3 კვირის განმავლობაში. საერთოდ რა მდგომარეობა არის ეს? რა მთავრობა გვყავს და სამართლებრივად რომ შეაფასოთ. რა ვითარებაში იმყოფება ახლა ქვეყანა და რამდენად ვთქვათ აპრობირებულია ეს მეთოდი? პრინციპში ხა ტექნიკურ მთავრობას ამას პირდაპირ მნიშვნელობით მე ვერ უწოდებდი, იმიტომ რომ მთავრობა დამტკიცებულია იმ პროცედურებით დაცვით, რა პროცედურებით გათვალისწინებულია საქართველოში მთავრობის ფორმირებისათვის. ტექნიკურ მთავრობას ძირითად შემთხვევაში იყენებენ ხოლმე სხვადასხვა სახელმწიფოში მაშინ, როდესაც არსებობს გარკვეული ტიპის პოლიტიკური კრიზისი და
არ არის შეთანხმებული ის პოლიტიკური გუნდი თუ ვინ უნდა იყოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში ასეთ მსგავს სიტუაციასთან არ გვაქვს ეს ტექნიკური მთავრობები ხდება მაშინ როდესაც კოალიციური მთავრობის შექმნისთვის იქნება გარკვეული ტიპის პრობლემები და ქვეყანა რომ არ დარჩეს მართლობის და ხელმძღვანელობის გარეშე ამ დროს იკრიბება ხოლმე ტექნიკური მთავრობა რომელიც უძღვება მიმდინარე პროცესებს რომელიც არსებობს ქვეყანაში დღე ჩვენი რეალობა ცოტა ასეთი უჩვეულო და საინტერესო. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ფაქტობრივად იგივე მთავრობა, რომელიც იყო მანამდე, ვიდრე გადადგებოდა. რა თქმა უნდა, არის რაღაცა უჩვეულო მდგომარეობის წინაშე აღმოჩნდით, იმიტომ რომ პროცედურული თვალსაზრისით საჭირო იყო მთავრობისთვის დროულად დობის გამოცხადება და ამავდროულად არ იყო მზადყოფნა იმისა, რომ თუ როგორ იქნება საბოლოო კონფიგურაცია მთავრობის. ჩვენ მე მგონია რომ იქნებოდა უფრო სწორი რომ პროცესები ასეთი დაჩქარებული ვადებით არ წასულიყო. ფაქტობრივად ერთ დღეში მოხდა მთავრობისთვის ნდობის გამოცხადება. საუბარი 3 კვირის მერე რა იქნება არავინ არ იცის. შეძლებს თუ არა პარლამენტი ახალი კანონპროექტის მიღებას და ეყოფა თუ არა სამთავრობო გუნდს 3 კვირა იმისთვის რომ მოახდინოს შესაბამისი ცვლილებების ინიციირება და სწორად განსაზღვროს ახალი მთავრობის სტრუქტურა მათ შორის ძალიან ბევრი სტრუქტურულ ერთეულთან დაკავშირებით იქნება გადაწყვეტილება მისაღები ძალიან ბევრ კანონში იქნება ცვლილება შესატანი შეიძლება 3 კვირა არ იყოს ამისთვის საკმარისი ამიტომ სწორი იქნებოდა რომ ნდობის გამოცხადების პროცესი წარმართულიყო კონსტიტუციით კონსტიტუციური პრინციპებით განსაზღვრული პროცედურებით. ანუ რას გულისხმობს ამ შემთხვევაში ეს კონსტიტუციური პრინციპები? კონსტიტუციური პრინციპები არ გულისხმობს მარტო ფორმალურად ნდობის გამოცხადებას მთავრობისთვის და უბრალოდ ფორმალურად სამთავრობო გუნდის თქვათ საპარლამენტო გუნდის წინაშე წარსდგენას. ეს გულისხმობს დეტალურ განხილვას და თითოეული სამინისტრო მინისტრის და მთლიანი სამთავრობო პროგრამის შინაარსობრივ და დეტალურ განხილვას, სადაც განსაზღვრებოდა და წარმოდგენილი იქნებოდა ხედვა თუ როგორი აქვს ახალ პრემიერ-მინისტრს მთავრობასთან ერთად თუ რას აპირებს ის მომავალში რომ გააკეთოს. მათ შორის მისი ხედვა მთავრობის სტრუქტურულ რეორგანიზაციასთან დაკავშირებით კიდევ უფრო დეტალურად უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი. შეიძლება საუბარი არ იყოს ყოველ კონკრეტულ მინისტრზე, ახალ მინისტრზე თუ ვინ იქნება მომავალში, მაგრამ სამთავრობო სტრუქტურის ცვლილებებთან დაკავშირებით უნდა ყოფილიყო აუცილებლად დეტალური განხილვა, ეს იქნებოდა ამ მთავრობის ჩამოყალიბებული სამთავრობო პროგრამის ნაწილი. ჩვენ თვალი რო გადავალოთ დავუშვათ, როგორ მოხდა კვირიკაშვილის შემთხვევაში ახალი სამთავრობო გუნდის წარმოდგენა, მაშინაც საკმაოდ სწრაფი ტემპებით მოხდა ღარიბაშვილის კვირიკაშვილის შეცვლა და შემდეგ მის მიერ წარმოდგენა გუნდის და ამ გუნდის დამტკიცება. იქაც არ ყოფილა რაღაც ხანგრძლივი ვადები. ხო, არა, ხანგრძლივი ვადები ისეც არ არის ძალიან კონსტიტუციაში განსაზღვრული და ახლობით აი ამ პროცესებს სჭირდება თქვა დასახელებას 7 დღე, განხილვას 7 დღე, მთავრობის ფორმირებას 7 დღე და მერე პარლამენტის მიერ დამტკიცება 7 დღე. უბრალოდ აქ არის საუბარი რაზე? საუბარია იმაზე, რომ თავარი პროცესი, რომელიც უნდა წარმართულიყო პარლამენტში ნდობის გამოცხადებასთან დაკავშირებით, არ უნდა ყოფილიყო რაღაცა 1 დღეში და 2 დღეში დამთავრებული. 7 დღე იმისთვის არის საჭირო, რომ გონივრული ვადა არსებობს იმისთვის, რომ რეალურად სრულყოფილად მოხდეს სამინისტროების მიხედვით კომიტეტებზე საკითხების განხილვა. და არა ესეთ ფორსირებულ რეჟიმში, შეუძლებელი ამ 1 დღის განმავლობაში სრულყოფილად გაიაზრო და ასევე მათ შორის საზოგადოებას მიაწოდო ინფორმაცია თუ რას ფიქრობს ახალი პრემიერ-მინისტრი. თავარი პრობლემა ჩემი აზრით იყო ის პოლიტიკური განცხადება, რომელიც გაკეთდა მანამ სანამ მთავრობის ფორმირების პროცესი დამთავრდებოდა პარლამენტში, იმასთან დაკავშირებით, რომ მოდით ეხლა ფორმალურად სწრაფად გადავწყვიტოთ და მერე დეტალური განხილვა წავა შემდეგ ეტაპზე. ჩემი აზრით ეს არ არის სწორი დამოკიდებულება კონსტიტუციისადმი, არ არის სწორი დამოკიდებულება საპარლამენტო ტრადიციისადმი, არ არის საპარლამენტო ცხოვრებისადმი დამოკიდებულება, იმიტომ რომ უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირები მათი ქცევებით, პოლიტიკური განცხადებებით
განსაზღვრავენ უნიშნელოვანესი დოკუმენტის კონსტიტუციის პატივისცემას, იმიტომ რომ ქვეყანა იმართება კონსტიტუციით და კონსტიტუციური პრინციპებით და კონსტიტუციის ტექსტით და არა თქვათ რომელიმე კონკრეტული ადამიანის სურვილებით, ხო? ამიტომ ეს დამოკიდებულება, ეს პატივისცემა უნდა პირველ რიგში გამოხატონ უმაღლესმა პოლიტიკურმა თანამდებობის პირებმა. ამიტომ როცა საზოგადოება ხედავს ასეთ დამოკიდებულებას, ასეთ ფორმალურ დამოკიდებულებას კონსტიტუციისადმი, რა თქმა უნდა, ყველა საქმე ასეთია, რომ ეს არის ტექსტი, რომელიც მარტივად შეიცვლება და არავის მხრიდან არ გამოიხატება მის მიმართ პატივისცემა. ამ შემთხვევაში დაირღვა კონსტიტუცია თუ უბრალოდ გამოიხატა ის უპატივცემულობა, რაზეც თქვენ ახლა ლაპარაკობდით? ხო, ჩემი მოსაზრებით ფორმალური თვალსაზრისით კონსტიტუცია არ დარღვეულა. ფორმალური თვალსაზრისით რაც პროცედურები იყო დაცული. მაგრამ ჩემი აზრით დაირღვა მისი შინაარსი, რომელიც გულისხმობს რომელიც აუბრობს, რომ დობის გამოცხადება პარლამენტის მხრიდან უნდა განხორციელდეს იმ პრინციპებზე დაყრდნობით, რასაც ქვია საპარლამენტო კონტროლი, ანგარიშვალდებულება, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლობითი ხელისუფლების წინაშე და ეს ნიშნავს სრულყოფილ დეტალურ განხილვას პოლიტიკურ ჯგუფებთან, საპარლამენტო ოპოზიციასთან, უმრავლესობასთან, კომიტეტებთან, ყველა სუბიექტთან. მე რა რო გასაგებია, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს ერთ პოლიტიკურ პარტიას. ეს არ ნიშნავს, მაშინ დავანებოთ ყველაფერს თავი და საერთოდ უარი ვთქვათ პარლამენტის ხდომების ჩატარებაზე. მაინც ვიცით რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, მაგრამ ეს ინსტიტუტები ანუ შენდება, ესე არ იქმნება დემოკრატიული პროცედურებზე დაფუძნებული სახელმწიფო, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს შინაარსი, რასაც გულისხმობს დობის გამოცხადება, იყოს სრულყოფილად წარმოდგენილი, იყოს დეტალური განხილვა, იყოს მწვავე კითხვები, კომფორტის ზონიდან უნდა გამოვიდეს აღმასრულებელი ხელისუფლება. ეს არის პრინციპი, რომ აღმასრულებელი ხელისუფლების იქ სადაც საპარლამენტო რესპუბლიკებზე საუბარია, საპარლამენტო რესპუბლიკებისკენ მიმავალ სახელმწიფოებზე, იქ აღმასრულებელი ხელისუფლების კომფორტი ირღვევა საკანონმდებლო ხელისუფლებასთან ურთიერთობის დროს და საკანონმდებლო ხელისუფლება არის ჩართული ძალიან აქტიურად მის კონტროლში. ამ შემთხვევაში რა ამოძრავებდა მმართველ გუნდს, როდესაც ერთი დღის განმავლობაში მოხდა სამთავრობო გუნდის წარმოდგენა და მისი დამტკიცება და რატომ არ თქვათ გადანაწილდა ეს იმ 7 დღეზე, რაც კონსტიტუციით არის გაწერილი. რა შეიცვლებოდა იმით დაუშვათ, რომ ყოფილიყო პროცედურა დაცული სრულად და გამოხატული პატივისცემა, სრული პატივისცემა კონსტიტუციის მიმართ და ეს მომხდარიყო ყველა პროცედურის დაცვით, ანუ 7 დღის განმავლობაში, როგორც თქვენ აღნიშნავთ. შედეგობრივი თვალსაზრისით შეიძლება იგივე შემოდგება, რა თქმა უნდა, იგივე შემოდგება დამტკიცდებოდა და შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რა აზრი აქვს, ხო? მაშინ აი ესე დეტალურად. არაფერი გამოჩნდებოდა კიდევ ერთი ნაბიჯი კონსტიტუციური ტრადიციის შესაქმნელად, კიდევ ერთი ნაბიჯი საპარლამენტო ტრადიციის გასაძლიერებლად, კიდევ ერთი ნაბიჯი საპარლამენტო ხელისუფლების გასაძლიერებლად, მისი ინსტიტუციური არსის წარმოსადგენად და კიდევ ერთხელ ეს ინსტიტუციური ურთიერთობები და პატივისცემა სწორედ იქმნება კონკრეტული მოვლენებით და შემთხვევებით და კონკრეტული შემთხვევა არის ზუსტად ეს, როცა მთავრობის წარდგენა დობის გამოცხადება ხდება. ასე იქმნება. ხვალ როცა 4 წლის მერე და 5 წლის მერე და 10 წლის მერე და 20 წლის მერე, როცა თქვათ შეიძლება ასეთი საკონსტიტუციო უმრავლესობა არ გვეყოლება, კიდევ უფრო მყარად შეძლებს პარლამენტი აი ამ ტრადიციების გაგრძელებას. თუ რა თქმა უნდა ამ ტრადიციებს შევქმნით, ხო? ასეთი ტიპის ინსტიტუციურ წესრიგს. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ რატო ვიცავთ მაგალითად რატო საუბრობდით ძალიან ბევრს თავის დროზე კონსტიტუცია იცვლებოდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თანამონაწილეობის პროცესი, ხო? კონსტიტუცია შეიძლება დამტკიცდეს და ის კონსტიტუციური მოდელი, რომელიც გვაქვს და ის კონსტიტუციური სრულიებები, რომელიც გვაქვს, დამტკიცებულია და მას ფორმალურად პრობლემა არ გააჩნია, მაგრამ მას აქვს მთავარი ლეგიტიმაციის პრობლემა, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ლეგიტიმაციის პრობლემა იმიტომ აქვს, რომ მის შექმნისას და მის დამტკიცებისას არ იყო ჩართულობა, არ იყო რეალური ჩართულობა პოლიტიკური ჯგუფების და საზოგადოების და ამიტომ შეიქმნეს ლეგიტიმაციის პრობლემა. ამ შემთხვევაში ვთქვათ, აი იქნება თუ არა იგივე ლეგიტიმაციის პრობლემა, აი ამ სახით, აი ამ ტიპით მთავრობის დამტკიცების შემთხვევაში. თუნდაც იყოს ის ვთქვათ სამკვირიანი მთავრობა. მთავრობის დამტკიცების პროცესი კონსტიტუციის დამტკიცებისგან იმით განსხვავდება, რომ მთავრობა არის იმის, ვინც არის უმრავლესობა პარლამენტში, ხო? ამიტომ აქ ცალსახაა, რომ
საპარლამენტო უმრავლესობა უნდა წყვეტდეს ვინ იქნება მთავრობა, ასე ეხა მოგწონს არ მოგწონს მოდელი რომელითაც საპარლამენტი ავირჩიოთ არის სწორი თუ არ არის სწორი. თავარი არის რომ ფაქტი არის ის რომ არის საპარლამენტო უმრავლესობა და რა თქმა უნდა მის ნებას უნდა გამოხატავდეს აღმასრულებელი ხელისუფლება. ესე მუშაობს საპარლამენტო დემოკრატია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ უარი ვთქვათ აი ამ ვთქვათ საკითხების სწორად გადაწყვეტაში აქ ლეგიტიმაციის პრობლემა ამიტომ არ არსებობს სხვა თვალსაზრისით შეიძლება იყოს ლეგიტიმაციის პრობლემა იყო ცალსახაა რომ ერთ დღეში და დღეში ეხლა წინა დღეს როცა ხდება განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ უმრავლესობის შეკრებაზე სამთავრობო ცვლილებებზე არ ყოფილა საუბარი და მეორე დღეს პრემიერის გადადგომა ხდება ეს ფაქტი ცალსახად მეტყველებს რომ რა თქმა უნდა გადაწყვეტილებები არ მიიღება უმრავლესობის მიერ ხო იქ რაღაცა ვიწრო ჯგუფი წვეთს ყველაზე ესეთი რბილად რომ შევაფასოთ ეს ყველაფერი ამიტომ ამ თვალსაზრისით შეიძლება იყოს ლეგიტიმაციის პრობლემა ცალსახად ჩანს რომ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში არც ერთი მთავრობის მეთაური არ იყო რეალური პოლიტიკური ლიდერი ქვეყნის და არც ერთი მთავრობის მეთაური არ იყო გუნდის პოლიტიკური ლიდერი. არც ერთ შემთხვევაში, მაშინაც კი როცა ვთქვათ ღარიბაშვილი და კვირიკაშვილი იყვნენ პარტიის თავმჯდომარეები, არც ერთ შემთხვევაში ყველა კარგად იცის ეს ყველაფერი. ამიტომ ამ თვალსაზრისით შეიძლება არსებობს პრობლემა, იგივე ახალ პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებით, არის თუ არა ეს პოლიტიკური გუნდის ლიდერი. არა, იმიტომ რომ შესაძლებელია ხვალ მასაც მარტივად მოუწიოს წასვლა თანამდებობიდან. ეს ქმნის თქვათ ლეგიტიმაციის პრობლემას და არა თქვათ პროცედურულად. დაახლოებით 2-3 კვირის განმავლობაში უნდა მოხდეს მთავრობის შესახებ კანონში შესაბამისი ცვლილების შეტანა იმასთან დაკავშირებით, რომ 3 სამინისტრო გაუქმდა და ისინი გადანაწილდა დანარჩენ სამინისტროებში. რამდენად მოესწრება სრულყოფილად თქვათ აი ამ საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება და თქვენ როგორ ხედავთ შემდეგ პროცედურას მინისტრთა ისევ ახალი კაბინეტის დამტკიცებას, რამდენად იქნება ისევ ეს კონსტიტუციურ ჩარჩოებში, კონსტიტუციურ ფარგლებში? ხო, ანუ რაც შეეხება ახალ შემადგენლობის დამტკიცებას, ყოველ შემთხვევაში წინასწარი განაცხადი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ შემდეგი დამტკიცების დროს იქნება სრულყოფილი პროცესი წარმართული, ანუ ეს უფრო დეტალური და შინაარსობრივი განხილვა, რაც იმედი მაქვს ასე იქნება, თუ მით უმეტეს სამინისტროები გაერთიანდება, შემცირდება, ახალი მინისტრობის კანდიდატები გვეყოლება, რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო გაზრდის აი ამ თქვათ აი ამ პროცესის ხარისხს, რომელიც პარლამენტში წარიმართება, მე ამის იმედი მაქვს. ახლა რაც შეეხება 3 კვირაში კანონპროექტის განხილვა და დამტკიცებას პროცედურულად ეს მოსწრებადია, პარლამენტი შეძლებს ამის დამტკიცებას. სამი მოსმენით, აქ მნიშვნელოვანია, რომ ტექნიკურად შეიძლება მართლა ვერ მოვასწრებთ, იმიტომ რომ ჩვენ კანონის მიღებას, დამტკიცებას სჭირდება ინიცირება, განხილვა საპარლამენტო, შემდეგ პრეზიდენტის მიერ ხელმოწერა გამოქვეყნება. ხო, ეს პროცესი იქნება ვეტო იქნეს გამოყენებული, იქნება ხო არ ვიცი წინასწარ, ხო? იქნება სხვა მარტო ამ პროცედურას რომ მივსდიოთ, ხო? სამკვირე შეიძლება არ ჩაეტიოს, ტექნიკურად არ ჩაეტიოს. აი ამ ვეტოს გათვალისწინებთ თუ იქნება ეს ერთი. მეორე არის უკვე შინაარსობრივი საკითხი, იმიტომ რომ მარტო მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილების შესახებ კანონში სამინისტროების რაოდენობის შემცირება არ იქნება საკმარისი, ხო? იქ იქნება ძალიან ბევრ სხვა კანონში გადაწყვეტილება მისაღები, ხო? იქ რეორგანიზაციების, სხვა სტრუქტურული ერთეულების გადატანა ერთ სამინისტროდან მეორე სამინისტროში. ჩვენ რაღაცა გათვალისწინებით, რამდენად შეიძლება რომ თქვათ ეს პროცესი იყოს სრულყოფილი? ხო, მე ეჭვმეპარება რომ 3 კვირაში ეს იყოს სრულყოფილი და რთული იქნება. ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს თითოეულ სამინისტროში, ბევრი საკითხი არსებობს. ეხლა როგორ მუშაობს საჯარო სექტორი, ალბათ ბევრს აქვს წარმოდგენა და მათ შორის იმ ადამიანებს, ვინც დღეს მთავრობაში არიან, დარწმუნებული, იმიტომ რომ ფიზიკურად ქონათ ამ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან კავშირი, ხო? ჩემი აზრით, ეხლა მე რა გამოცდილებაც მაქვს, ძალიან ბევრ სტრუქტურულ ერთეულში, ბევრ საჯარო სამსახურის პირში, ბევრ სამინისტროში არის კონკრეტული პრობლემები, რომელსაც დრო ჭირდება გადაწყვეტა. ეს ცვლილებები რაღაცა პროცესებს გააჩერებს, რაღაცა საკითხების გადაწყვეტა გადაიწევს ერთი სამინისტროდან მეორეში გადასვლას, იქ თავისი პრიორიტეტები დახვდება იმ სამინისტროს, თავისი თქვათ ხელმძღვანელობა დახვდება და ბევრი
ტექნიკური ტიპის პრობლემები შეიქმნება. ჩვენ გქონდა ასეთი გამოცდილება, როცა რაღაცა სამინისტროების რაოდენობა შემცირდა, ხო? და თქვა ჩვენ ამ ყველაფერმა რომ ამას გარკვეული დრო ჭირდება. მე არ ვამბობ ჩემი პირადი სუბიექტური მოსაზრება არის რომ ამის გამო აი ამ პროცედურული პრობლემების გამო ჩვენ უარი კი არ უნდა ვთქვათ თავრობის ვთქვათ რაოდენობის შემცირებას. არა კი მე მაგათად შეიძლება მომწონდეს ეს კომპონენტი, როდესაც უფრო მცირე მთავრობა მართავს ქვეყანას, ხო? აი ამ ეკონომიკის და ამ მოსახლეობის რაოდენობის გათვალისწინებით, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ გადაწყვეტილება იყოს სრულყოფილად ჩამოყალიბებული, გათვლილი და ესეთი ნელა შვიდად გადაწყვეტილი. ეს საბიუჯეტო სახსრების შემცირება იქნება, რეალურად ბიუროკრატია შემცირდება თუ არა, რას უშვებით ამ ადამიანებს, ვისაც მოუწევს სამსახურის დატოვება, რამდენად მზად არის კერძო სექტორი წაიყვანოს ეს ადამიანები, ხო? აი ბევრი ეს ფაქტორი გასათვალისწინებელი, ამიტომ ხა სამ კვირაში ჩემთვის შეიძლება ცოტა ისეთი იყოს დროში უსწრებელი, მაგრამ ნახოთ. Შეძლო მაგალითად დაუშვათ ვერ მოესწროს ეს ყველაფერი და ჩვენ მივიღოთ ისევ იმ შემადგენლობით მთავრობა და არაფერი არ შეიცვალოს სამომავლოდ. ანუ იმ მოტივით რომ ვერ მოესწრო მაგალითად გარკვეული ცვლილებების განხორციელება, ეს ყველაფერი დროულად ვერ მოხდა და ამ დროს ქვეყანა ვერ იქნება ესეთ რაღაცა დროებითი მთავრობის მდგომარეობაში და შეიძლება დაგვიმტკიცონ ისევ იმ შემადგენლობით მთავრობა. ამ შემთხვევაში თქვენ თქვათ როგორ შეაფასებთ სამართლებრივად ეს რა მდგომარეობა იქნება თუ თქვათ დარჩება ისევ მთავრობა იმავე შემადგენლობით რომ გადადგა და ნდობა გამოუცხადეს მთავრობის იმავე შემადგენლობას, არაფერი არ შეცვლა ფაქტობრივად, გარდა სამი სამინისტროს გაუქმების და იმ სამინისტროების იმ მინისტრების წასვლის. და ნახოთ როგორ წარიმართება პროცესები, თუ ხე სამკვირაში ვერ მოასწრეს კანონის დამტკიცება, ალბათ გადაწევენ ამ პროცესს. შესაძლებელია რომ ეს გამოყენებულ იქნეს შემდეგი დროის გასაწელად და მართლაც იგივე შემადგენლობა დარჩეს თავრობის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი რა არის ზოგადად. თქვენ როგორ უყურებთ, როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია თუ არა დარჩეს თავრობის იგივე შემადგენლობა საბოლოო ჯამში? ძირითადი კომპონენტი, ანუ ძირითადი დამტყმელი ძალა, ასე რომ ვთქვათ, შეიძლება დარჩეს. რა თქმა უნდა, ამის დიდი შანსი არსებობს, იმიტომ რომ აღმას როცა ჩვენ ლაპარაკობთ აი ამ მოდელის მართლობაზე, ხო? მით უმეტეს, აი, ყველაფერს თავი დავანებოთ ოქტომბრის მერე საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ კიდევ უფრო საპარლამენტო ფაქტობრივად მთლიან საპარლამენტო რესპუბლიკას მივიღებთ. აქ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტული ადამიანები. მთელი მთავრობის შემადგენლობა, ერთიანი ჯგუფი, რომელიც პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებს აღმასრულებელი ხელისუფლების გამოწვევებს ერთიანად და აქ რა თქმა უნდა ხა ახალი პრემიერ-მინისტრი ძველი გუნდით ცოტა პრობლემური შეიძლება აღმოჩნდეს, მაშინ რა ცვლილებებზეა საუბარი, ხო? იმიტომ რომ ეს ცვლილებები სამინისტროების დონეზე უნდა გადაწყდეს და სამინისტროს თუ გეოპოლიტიკური ხელმძღვანელი ეყოლა, მაშინ რა თვისობრივ ცვლილებებზე გვექნება საუბარი. ეს იქნება უბრალოდ ესეთი ცვლილება, როდესაც ერთი ადამიანი შეიცვალა მეორეთი და სისტემა ისევ დარჩა ისე როგორც არის. ამის რისკები არსებობს. თუ პრემიერ-მინისტრს, ახალ პრემიერ-მინისტრს აქვს იმის რეალური ამბიცია, რომ მან რაღაცა საკითხები შეცვალოს და აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობა გააძლიეროს, რა თქმა უნდა, მას დაჭირდება თავისი პოლიტიკური გუნდი და მისი პოლიტიკური გუნდის გაძლიერება და ეს მისი პოლიტიკური გუნდის გაძლიერება გულისხმობს საკვანძო სამინისტროებში მინისტრების შეცვლას. ელოდებით თუ არა რომ იქნება ახალი მინისტრობის ახალი კანდიდატები წამოყენებული ამ საკვანძო სამინისტროებში? არ ვიცი, წესი და რიგით უნდა იყოს. ეხლა მე მიჭირს რომ მე არ მაქვს ესეთი ვიწრო შიდა პარტიული ინფორმაციები, ხო, მე არ ვიცი რა განწყობებია შიგნით, თქვა, ქართულ ოცნებაში და როგორ ხდება ასეთი დეტალური გადაწყვეტილების მიღება. მე შემიძლია რაღაცები ვივარაუდო, დასკვნები გავაკეთო კონკრეტული ქცევებიდან გამომდინარე. ამიტომ მიჭირს იმის თქმა, ესეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული თუ არა, რომ მაგალითად პრემიერმა ბახტაძემ მოიყვანოს ახალი პოლიტიკური გუნდი, ძირითადი ნაწილი. მიჭირს, ვნახოთ, არ ვიცი, ამიტომ დაველოდოთ სამ კვირას რაღა დარჩა პრინციპში. ასეთი იყო აქტუალური თემის მთავარი თემა დღეს. მე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ჩამოტვირთი აპლიკაცია STV-ზე. უყურე, უსმინე, წაიკითხე.